დავიდი რა. კარგად იყავდი, ის ვერ გადავიღე ის იყო და. შევისო დასაშლელი იყო. ო ვიცი ვიცი. ხო და ის ტიტაურისაც ბოლო რაუნდი ვერ გადავიღე და ესეც რო შევისო და ეხლა წავშალე რაღაცეები და. შენ შლემი შეუკარით, ე გახსნილი აქვს შლემი. შლემი გახსნილი აქვს შეუკარით. აა ხო, არა შეკრულია ხო ის. დება кайა. ლურჯი დაეცა. ლურჯი დაეცა ზუგი. ხო ლურჯი. ხო ლურჯი დაეცა რა ჩაოლებრია. აეგრე. გამეორეა. აი ბიჭი ხა. დავითხო. კი, კი. დავითე, ბეში. გადაიყვანე. ე, არ გადაყვე. არ გადაყვე. აურები საბოლოო გადაწყვეტილებებს